Salmebi, și o trimși de obisnă, bătă nu corem. Și o trimși de obisnă. Dar în Mihari arăm mă prezentit, cu ce suiet, cadet să miște umari prezentă bit, teatrul sezoni da iți comit mi des premieri, ca să rom kilot sau tro, eu o veli o stam, min dar om, dar i-am pe urli, dar ar mătă buliți ali condeți, o gădat, o gădat, care ca anul veliți la fi, o ise, mă mă. Ți-a lăn de dimadluba, surule bistuist, ți-a lăn de dimadluba, mă tu ai bistuist. Mi o să vin mirepuria, da, David, o tro, rogor vim să depodit a hali sezoni, ci sta premiera, țuir pasop amela, hoes, comedia, țuir pasip amela, o gătravat, comedia, ori mocme de pat, romlis, tam mani regizori, ta scenă universii, autorii, pentru a depodit talat, coins. Asta am motiv ce va pasot, rogor vim să depodit premieristuis. Premieristuis, vim să depodit ce ule brev regim și, anum mușa regim și, are pe ei, când s-a cutrebul le aricos, cu a premiere bizgan, când s-a hobit. Nu, garda e majorul, asta e tocmai pact ISA, dar not ISA, asta e tocmai ro premierit Xnis teatre sezons. Nu, e scolul tu s-a gata, e set eporiul, kide upro, amagle bulgan, scobas Xnis, da, și se va mesa, pasul e geblubat, zalean didia, e netero, e harogur, da, e badeba spectacle, როგორი კონტაქტი ექნება მის უდიდებულესობა მაყურებელთან, რა ემოციურ ველს შექმნის და რა მხატვრულ ხარისხში დაიბადება ასე ვთქვათ სცენაზე, ეს არავინ არ იცის. Ერთია, როდესაც აპრობირებული სპექტაკლით ხსნის სეზონს და იცი მისი აუკარგი და მეორე, როდესაც პრემიერით ხსნი, არის ამაში რაღაცა რისკის ელემენტები, მაგრამ სამაგიეროდ ეს ყველაფერი უფრო საზეიმო და ზეაწეულია, როდესაც პრემიერით იხსნება სეზონი. ახლა გაამართლა თუ არ გაამართლა, ამის მსაჯული მისი უდიდებულესობა მაყურებელია. Nu, ce am văzut pe Rigaua, că te timistuis, rom, ime, profesiul Tamasaze, Academiul Tamasaze, da, uhod, rodit, ma urebels, romelis, gue cadreba, da, nu, ahla, sa cușe uzilebelia, spectacma, halela ze etnaeri, emoții urize, ma cumede ba iconios, mi-au gules, pop, moțone, bar, moțone, bistual sa zesit, nu, arvici, a se tucat, nu, vici, gules uri, a se tucat, și pa se bebe, magram, nu? Ahla, am as drua, ce ne pse? Rogordera ne era titut chleb să spectacle se naze. Dar atom, risit cum ac surda ta iam spectacle, dar atom și ea cere tar ce oni ușor. Nu, e sare. Zaunelic contat. Zalian argi, de zalian tulip iesa. Spectacle rogori gamova es irtia, da meuria. Vin tamashobs da rogur tamashobe nam spektaks, anu ra resursi gaachnia samsakhiobo, ase vtkvat teats. Es ari zalian saintereso, zalian rtuli pjesa, garmeurdebi, ra tvalsazesit. Nebismeri kargi pjesa rtuli da saintereso, magram zalian ishviatia msoplio dramaturgiashi pjesebi. Zvirpasi Pamelas dagvari, sadat spectacle sulolobis dros 4-jel 5-jel itsuleba zhanri. Komedia gadadis dramashi, drama gadadis tragediashi, tragedia gadadis detektivshi, detektivi gadadis ghaparshi da formesa da shinarsis urtiertobis tvalsazrise da ak urtulesi struktura da zalian zlieri da kargi msakhiobebis ansambli jirdeba imistvis rom ai es urtulesi zhanrobrevi kardiograma დაიცვა და შეასრულო ერთი ჟანრიდან გახვიდე სპექტაკლის სულობის დროს მეორე ჟანში შეხვიდე მერე ისევ გამოხვიდე და მოკლედ ასე ლაბირინთულად როგორც ცხოვრება ხო ბატონო ზუსტად ასეა და ამის ადეკვატური იყო და კიდე ის გააკეთო მაღალ ხარისხში რასაც გავალებს რეჟისორი კიდე ეს ყველაფერი და უმორჩილო კონცეფციას და სპექტაკლის სათქმელს და სცენოგრაფიასთან ერთად სისრულეში მოიტანო მაყურებლამდე და გახდე ამ სამყაროს ნაწილი ორგანული, ეს არის ძალიან რთული და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩემ არტისტებს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ენერგია დახარჯეს და საერთოდ ზოგადად ძალიან დიდი ენერგია დაიხარჯა სპექტაკლის შექმნის დროს. Nebismeri spectacle și acum este drosi, hađe, be energia, da, i care au în ara pe zarzoga, în ara pe zarzoga, în ara pe zarzoga, în ara pe zarzoga, spectacle, argapate, psars, teatre, dar smagurebeli. Magramezi, dacă se gansa cu trebuli și mtrova,
მართლა ძალიან ძნელია ამის თამაში. Რამდენადაც მაყურებლისთვის არის ადვილად აღსაქმელი და გასაგები და აი ეს სიმსუბუქე, რომელიც ჯერ იმ დოზით არ აქვს სპექტაკლს, რომელიც უნდა კონდეს, იმიტომ რომ ჯერ გათამაშებული არ არის, ბუნებრივი ახალი დაბადებულია, მაგრამ აი ეს სიმსუბუქე ჟანროობრივი ცვალებადობის და ტემპო რიტმული და ეს ყველაფერიდან შეკრული და დამუხტული უნდა იყოს, ძალიან რთული მისაღწევია და ამ თვალსაზრისით მე ვთვლი რომ მათ თამაშის შესაბამისი პროდუქცია შექმნეს. Ну, რაც შეეხება თვითონ პიესას, სპექტაკლს, მის სათქმელს, ახლა ეს არის მარადიული თემა, სიკეთისა და ბოროტების ჭიდილი, ეს არის მოყვასისათვის თავის გაწირვა, ეს არის მუდმივად სხვისი ინტერესების, ასე ვთქვათ, საკუთარ ინტერესებზე წინ დაყენება მოყვასის, ეს არის ღალატის თემა, და ასე შემდეგ, მარადიული, ბიბლიური ფასეულობები სამწუხაროდ, რომელიც ჩვენს რეალურ ცხოვრებაში ასეთი დეფიციტია. Სწორედ ამიტომაც დავდგით. Შემთხვევითი არ ყოფილა. Არა, რა თქმა უნდა. Მესხეშვილის თეატრში შეიძლება რაღაცა სპექტაკლი სხვადასხვა ხარისხში დაიბადოს, ასე თქვა, მაგრამ შემთხვევით არაფერი არ ხდება რა და ამიტომ ყველაფერი არის დაკავშირებული ასე ვთქვათ, იმ გენერალურ ხასთან და იმ სლოგანთან, თანამედროვე ტერმინოლოგიით, რომ ვთქვათ, რაც აქ მესხეშვილის თეატრს, ის მუდმივად მარადიულ ფასეულობებზე ელაპარაკება მაყურებელს. ეს ჩვენი უალია და ეს თეატრის ამოცანა, ხო ალბათ? ეს ჩვენი ამოცანა და ეს ზუსტად იზნეობრივი თამასაა, საიდან როგორიც უნდა იკონტაქტოს მესხეშვილის თეატრმა გარე სამყაროსთან, საერთოდ მთლიანად ზოგადად. ბატონო კოტე, 27 სექტემბრის გარდა 1 ოქტომბერსაც პრემიერით უნდა გაანებიოთ თეატრის მოყვარულები, ხო? კი ბატონო, ხვალ პრემიერას თავაზობთ, ხვალ არის ძალიან საინტერესო და კარგი პიესა, სიბლე არის ეს ვერხვები, ნუ ქარიქრის ვერხვებში ასეთია სრული სათაური, შესანიშნავი მსახიობები თამაშობენ. Ახალგაზრდა რეჟისორი დგამ სპექტაკლს, ეს პეტერბურგის ასე ვთქვათ თეატრალური სკოლა, მაგრამ ნუ ის ასე ვთქვათ ძირძველი ქუთაისელია და ნუ ახალგაზრდა რეჟისორს მივეც დადგმა, მე მაგ ნანახი ჩაბარება ივლისში, ნუ მაშინ რაღაცა გარკვეული შენიშვნები მივეცი მთლიანად დადგმელ ჯგუფს, რომელიც გაიზიარეს, ასე ვთქვათ, და მერე მთელი სექტემბერი პროდუქცია მაშინაც ძალიან მაღალ დონეზე იყო შექმნილი და ის ახლა უფრო დახვეწილი და ესეთი შეკრული იქნება და იმედი მაქვს ძალიან დიდ ემოციურ ზემოქმედებას მოახდენს მაყურებელზე, იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ ამისთვის და რასთავარია, მასალაში ამის პოტენცია არის და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ პოტენციას გამოიყენებენ და კიდევ ერთი კამერულ ჟანრში ურთულესი ფსიქოდრამატული სპექტაკლი დაიბადება, ესეც ასე ვთქვათ, გარდა ერთი კონკრეტული პიესისა და ერთ სპექტაკლისა, ესეც თეატრის სახეა, როდესაც თეატრში კეთდება კამერული სპექტაკლები, ეს არის ძალიან რთული ჟანრი, ყველაზე რთული ჟანრი, როგორც რეჟისორული თვალსაზრისით, ასევე სამსახიობო შესრულების თვალსაზრისით და ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს თეატრის ზოგადად ძალიან დიდ შემოქმედებით პოტენციალს. რომელსაც აიღებს სპექტაკლის სტარტს, რო გითხრათ და 7 საათზე შეულებრივად. ხო, როგორც ყოველთვის მე მინდა რა თქმა უნდა, როგორც ფლობთ. კი, მე მინდა უთხრა მაყურებელს და საზოგადოებას, რომ ქუთაისის თეატრი, როგორც შარშან და შარშან წინ, ასევე ყოველდღიურ რეჟიმში აგრძელებს, ასე ვთქვათ, ცხოვრებას და მოღვაწეობას, ნუ ბუნებრივია ურშაბათის გარდა, თეატრში დასვენების დღე ურშაბათია და ყოველ საღამოს ქალაქს და მის სტუმრებს ასე ვთქვათ, 7 საათზე ველოდებით თეატრში და მოკლედ თეატრი არის ქალაქისა და მისი სტუმრების და ჩვენი საზოგადოების და ქვეყნის, ჩვენი ქვეყნის სამსახურში მუშაობთ ისე და ცხოვრობთ ისე, როგორც უნდა მუშაობდეს და ცხოვრობდეს დიდი თეატრი. ბატონო კოტე, დღეს 21 საუკუნეში თეატრის ფუნქცია და როლი როგორ ხედავთ? გარდა იმისა, რაზეც ისაუბრეთ და ჩამოთვალეთ. რამდენად დიდია მისია და დანიშნულება, რამდენად იზრდება?
Ceuta găsăcuri, am principiul și găsăcuri, are pere amăși, eu ce-mi tuis, magram, nu zogadat, rațu pro, țin midis, tehnica, tehnologie, comunicația, da, se șemdec, televizia, computere, internet, da, zgauzi tehnologiuri, instituție, mitu pro izrdeba, roli da pasi, imisera să steatri agetevs, imitero iz senidan, o sagamus, Socialat e la parakeba, da mi-a neps, e unicaluri fenomenia, s-a iertat, s-a pleu culturis, s-a sătuat istoria și teatriari, zogadat unicaluri fenomeni, e s-a iertat erti janria, s-a sătuat, da dargi, culturul sperosi, romelic, social contactci, hovel saramos, ambos tavi satknals. Ეს არის ესქილეს დროიდან მოყოლებული, დღევანდელ დღეში ათვლეთ ყველაზე დიდი მონაპოვარი, ასე ვთქვათ, კაცობრიობის, კულტურული ცხოვრების და ცივილიზაციის მევიტყოდი და რაც უფრო წინ მიდის ტექნიკა, მით უფრო ფასიანად ბერდება თეატრი, ასე ვთქვათ. ანუ თეატრი უკონკურენტოა. რა თქმა უნდა, ხანუ არ ამგონია ხო ამაზე სხვა აზრი არსებობდეს და ან რამე კამათი, იმიტომ რომ მსგავსი უნიკალური ფენომენი Asta da, ho, da, nu, și să bem însă, pasul este globat zălând idee, emitor, zălând ambițiuri să cumem, nu, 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 Xurda ჩვენდა ეს ძალიან ამბიციური საქმეა და შესაბამისად, როდესაც თქვენ ამას მართლა ხო ადამიანი არ მიდის არც და არც მეგობრებთან, არც პაემანზე, არც კინოში, თქვათ, იცვამს, მოდის გზაში ფულს ხარჯავს, ბილეთში ფულს ხარჯავს და მას უნდა დახვდე მომზადებული და მას ძალიან სერიოზულ თემაზე უნდა ელაპარაკო ძალიან მაღალ მხატვრული ენით. Da mașini მიდის კმაყოფილი და ბედნიერი და შემდეგ საკუთარ თავთან და მეგობრებთან ერთად მსჯელობს და ფიქრობს ყველაფერ იმაზე, რა სცენაზე ნახა. Და შემდგომ უკვე მეგობრებთან ერთად ბრუნდება, ხო? მათაც იგივე სრულებს გადაცემს და შესაბამისად ეს გასაკვირველია, თეატრი ასწავლის აზროვნებას და თეატრი შენთან ერთად აზროვნებს თან იქ იმწუჩი ცოცხლად და კიდე 184 კაცი დგას იმ სცენის მიღმა თქვენ სამსახურში და აკეთებს და ხოლმე იმიტომ რომ თქვენ სპექტაკლი ნახოთ ეს ანუ ის ხალხი ვისიში რომაც არ ჩანს და ვინც ხო წინა პლანზე არ არის თქვენ მართლა მოიკითხოთ ხო ეს ადამიანები აუცილებლად და დავაფასოთ ვინც არ ჩანს და ვინც არ ხო ნუ ეს უნიკალური ხალხია რა გასაკვირველია და ფანატიურად შეყვარებული თავის საქმეზე იმიტომ რომ ნუ კარგია ხა მე აფიშაზე წერი ვარ არტისტები სცენაზე გამოდიან თქვა ინტერვიუსა და ასე შემდეგ და ეს ხალხი არ ჩანს მაგრამ მათ აჟილ უფრო მეტად უყვართ თეატრი ვიდრე ჩვენ ნუ ეს ისე ვამბობ ხა და ეს არის უნიკალური ასე ვთქვა კატეგორია ადამიანების ხშირად მეფიქრია არ ვიცი ხა შევძლებდი მე ამას თუ არა მე Patonul Cotem, ce am și în finalul sezonului sunt molotine, vidare, asigur pe zăpta si a hlepst tale sau cum? Sub sezonul e guac zalinartului, da, da, zabuli, cel is bolom de hvalindeli premieri, șatului, tki de otch premieri, se hilau smagulebeli, nu, rugă să bogas să ne tchval, pamela u gamovida, da, iba, da, se tchva tchval, meure premieri, e kneba, შემდეგ სამი სპექტაკლია კიდე ჩაშვებული წარმოებაში საახალწლო მაყურებელი ხილავს მუსიკს ბრემენელი მუსიკოსები და ნუ ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ძალიან გავახალისებთ და გავალამაზებთ თქვათ საახალწლო დღეებს ჩვენ ქალაქში და რა მარტო საახალწლოს მე ბუნებრივია სეზონის რეპერტუარში იქნება ჩვეულებრივად ახალგაზრდა მაგისტრანტი დგამს ერისთავის კომედიას ჭკუის ამ ჭირს
de sertobliu proiectia teatralul universitetan ertat, de se ძალიან კარგია რომ ჩვენთან მუდმივად დგამენ ახალგაზრდები და მუდმივად გამოთქვამენ სურვილს რომ სადიპლომო მაგისტრატურის სადიპლომო სპექტაკლები მესხეშვილის თეატრში შექმნან ერთი იუბილე გველოდება წინ ქალბატონ ევა ხუტუნაშვილი წელს ხდება 70 წლის ესე შემთხვევა როდესაც კალის ასაკს არ მალავენ და ჩვენ გადავწყვიტეთ შემოქმედებითი საღამოს ნაცვლად, რომელიც თავის ბუნებით ეფემერულია და ნუ რაც უნდა კარგი და ლამაზი იყოს, იყო და დამთავრდა, შევქმნათ ასე ვთქვა მხატვრული პროდუქცია, სპექტაკლი და მონოსპექტაკლი გაკეთდება, კოქტოს ადამიანის ხმა ყვირილი, გარდა იმისა, რომ ქალბატონი ევას ნებისმიერი გამოსვლა და გამოჩენა სცენაზე ნებისმიერი ახალი როლი ძალიან საინტერესოა. Ac kide sva intriga devs kargi gagebit amasakshi jer es masala aravis ar utamashia da nu zalyan didi imedi makro zalyan saintereso monospektakls mivighebt da shemdeg chaeshveba kide ori spektakli brechti mobzandeba meskhishvilis teatris scenaze da kide erti kameruli spektakli Orom tisini oriatas hotels gamovlen, anu da madze mushoba daitsqeba. Mimdinare tsels da, nu mere shemdeg premierebi ikneba 2020-shi. Zalyan didi sagasrobo. Aran ma datvirtuli arkhvia, magas sruli sagijetia, anu am shemtkhovashi. Kvares kargi sagijetia da zalyan did energias shromas da zalyan did mobilizebas moitkhovs teatrisagan. Mi tu metes rot țin gwak 12 dghiani sagastrolo turne akhla Belorusiaši Minskshi saertashevso teatralur festivalshi mevirvet monatsileobas erti spektaklit dupleti festivalis egidit shemdeg es akhali premiera Karekris verkhvebshi da simartle sagastrolo rejimshi ase vtkva tsardgeba Belorusi maqureblis tsinashe შემდეგ გადავდივართ ლიტვაში, კაუნაში, იქ ორ სპექტაკლს ვითამაშებთ, ორივე თეატრი, ასე თქვა, ჩვენი დამეგობრებული თეატრია. Შემდეგ ოქტომბერში მოსკოვის თეატრ ნიკიტინსკი ხვაროთ ჩამოდეს, ასევე ჩვენი დამეგობრებული თეატრი და ორ სპექტაკლს უჩვენებს მაყურებელს. აი წავლენ და მეორე დღეს ვინიცის დრამატული თეატრი ჩამოდის გასტროლებით, ესე ჩვენი დამეგობრებული თეატრია. Ძალიან საინტერესო მუსიკალური სპექტაკლები შესთავაზებენ მაყურებელს და შემდეგ ისევ ჩვენი ვიზიტია უკრაინაში ერთი კვირით უკვე და ნუ მოკლედ ესეთი ძალიან აქტიური და დაძაბული სასიამოვნო ეს არის მერე როდესაც ყველაფერს ამას გააკეთებ და თან ისე და იმ ხარეში ხო როგორ ჩვენ გინდოდა და ახლა არის ნუ საშილად დაძაბული გავარვარებული ситуация მე მინდა თქვა რომ ევრიპიდეს ჰეკაბეს ითამაშებს თეატრი 2 ოქტომბერს თბილისის საერთაშორისო ფესტივალზე 5-ში მინსკის საერთაშორისო ფესტივალზე თამაშობთ სპექტაკლს და ნუ არც ეს ერთ ამბავში რა მოკლედ მოკლედ კარგი სიახლეებით მოგბრძანდით ხო ბატონო კოტე ნუ პრინციპში ცუდი ამაში შეჭერდით არაფერია და მე ვნახოთ. მოკლედ მე ის ხადამჩენია, ბევრი წარმატება გისურვოთ თქვენ, ვისურვოთ რომ ის ადამიანები, ვინც ჯერ არ დაუმეგობრდნენ, არ ვიცი რა მიზეზის გამო თეატრს მომავალში აუცილებლად დაუმეგობრდნენ, გეწვიოთ დრამატ და ის სასიამოვნო საღამო ნამდვილად თქვა უარი სხვა შემოთავაზებებზე, რომელზეც საუბრობდით და შეიყვარონ ის სულიერი საზრდო, რასაც ამ შემთხვევაში თეატრი ქვია. ძალიან დიდი მადლობა რომ ეს დაძაბული ფონზე, როცა ყოველი წამი ალბათ თქვენთვის მნიშვნელოვანია, დრო იპოვეთ. ამ შემთხვევაში დაგვენებასაც გაპატიებს, თურმე ყოფილა მიზეზი. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებები მინდა გისურვოთ ყოველთვის, როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთაც. ძალიან დიდი მადლობა. დროებით აგემშვიდობებით თქვენის ნებართვით. მოდან თქვენს სამსახურში, კარგად ძალებობთ. ძერფასო ტელემაყურებლებო, გადაცემის სტუმარი გახლდათ ბატონი კოტე აბაშიძე, ქუთაისის ლადო მესხიშვილის სახელობის. Profesorii სახელმწიფო დრამატული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი. Შევისვენებთ რამოდენიმე წუთით და მომდენო სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით, უნდა დამელოდოთ დროებით. საზაფხულო აქცია ქუთაისის ცენტრალურ საცურაო აუზზე. აქ შეგიძლიათ დაისვენოთ, გაიჯანსაღოთ სხეული, მიიღოთ რუჯი.
funcționează curvis șemstăvleli jucăbii. Mă gândesc la profesionalii sportnelebi. Samus alu aus